მოგესალმებით. Hello. ესე იგი გამოვიდა ნელა ზვიადი 3 და ესე იგი ვიყიდე, გადმოწერე, სხვას 2 წუთი დაჭირდა, 2-ც არა, მოგატყუებთ. წუთი ნახევარი. კი. და ისა გადმოწერე, მოდი ხა ვითამაშოთ. მეც მაგრამ აიტეს როგორია თქვენს, მაგრამ გაიტეს ვიცი. დაალაიქე თქვენამდე და წავით ხა დაწყება. საინტერესოა. პირველი. ლეველი ჩატო. ოპა. ოპა, გასასვლელი. ამას უნდა ვაჭირო? არაი. თავში დახტი ის? ეს მახსოვს ხო, ძველი იმები და მახსოვს. აქ თავის დახტომა აქ? არა. აი აქ დავაჭე, არა უშვის. ოპა, სროლა ჩამო? ეი. ვის სროლი? თოფი არ მიჭერს არა დახელში. კაი. იძა ციპისა. ბლოკის ცეხის დარაჯი. რაღაც იტყვენა. ეს გავლენიანი მინისტრი თქვენი აზრით. ოფაფი ჩამოსული რო ვარ და არაფერი რო ვარ ვიცი აქაურო აქაურო. საქართველოში არ ცხოვრობ? საქართველოში კი. რაგინეთ კაცო, ბორჯომიდან ჩამოვიდა მეტი რა ქნის კაცო. აო, აქ რაღაც მოვისროლო? არა. შმიბერტი ბანკი. აა, ლიბერტი ბანკი, პენსია. დიახ, დიახ. ვინმე ხობარ მოკლეს? ვინმე ხობარ, ან ვინმე ხობარ მოტყრეს? აი, არა, აქიდან გავჩდი. უი, უი, უი. ძალიან ცუდია ეს. აი, წამოსტრაფად გავიერთ არამე რომე. ეს ახლა უბრალოდ ძალიან დამაინტერესა რა. ძალიან კაი გაკეთებულია, რესპექტ. გენოცვალთ ყოლას, ვინც ის გააკეთე. ხობარ მოკლეს? ვინმე ხობარ, ან ვინმე ხობარ მოტყრეს? ვინმე ხობარ მოკლეს? კაი, აქამდე მოვედი. კაი, ეს ტელევიზორი რა არის? როცა ავტომობილს მართავს ეს ანახი მაქ. ტრეილერს რააცა. დიახ. ოუ, არა, კაი რა. არა, არა, ჰუ. ვაი, მე გული. აუ, ეხა აქ მეტყვის ხო, საით მოგავიარე მედი. მოდი, საით წავით ხო, ხო. აქ ხო? არ მინდა მოკვდე. არა, ძალიან მიჭერს ეს თამაშები მაგალითად. საზე გავლენიანი მინისტრი თქვენი აზრით. ოფაფი ჩამოსული რო ვარ და არაფერი რო ვარ ვიცი აქაურო აქაურო. საქართველოში არ ცხოვრობ? საქართველოში, საქართველოში კი. ვინმე ხობარ მოკლეს? ვინმე ხობარ, ან ვინმე ხობარ მოტყრეს? ვინმე ხობარ მოკლეს? კაი, აქამდე მოვედი. ოჰ, ხო არა, კაი რა, რატო აი ის რა არსებობდეს, აი უკარო მიდიხარ და აი ნახე განახე, აი უკარო მიდიხარ. აი ნახე, ეხა ეხა მი. აი რატო ეხა კი არ მუშავს ეგეთ რაღაც? აი აი ხა დაიწყებდა ეცა. უკან წახვა და წინ მიდის, გარბის აი რა. აი აი აი. ეს რა იყო ეს? თა თავში ხდება რაღაც უაზროებს ეს. შმაქსი. აი ეხა ნახე. ა თავში გარბის ნახე შეხედა. აჰა, აი ხელები. ეს ახლა ჩემი ისა თუ თვითონ ეგეთია თამაში არ ვიცი ხანა. ხოხო, რა უნდა გითხრათ ახლა მომისმინეთ? რა უნდა გითხრათ? 1 საათია თამაში, ამას ვახტები. მგონია რომ აქ მოუკვდები. თურმე ჩეკპოინტი ყოფილა, იცით? კაი, კაცო. აი, ახამდე მოვედი, ახლა ნახეთ. გავლი? არა, ჩეკპოინტი.
აი როგორ იყო ახლა? აი ეს გადიხარ. გავედი. ვაიმე. ვაი ღმერთო. ხახო გავედი. ეხლა შეიძლება ცოტა ის არის ჩამნელებულია დაღამდა უკვე. სანამ მიგავაკეთე და გავიარეთ ლეველი, 2 საათი გავიდა. აი 2 საათი გავიდა, მართლაც 2 საათი გავიდა. წავით გავგზეთ, არ ვნებდები. აწუთე ვიდეო გამოდის, მაგრამ 2 საათი ვთან ვთამაშობ ჯერჯობით ერთი ჩეკპოინტი მუშავე. მადლობა, ვაი ღმერთო. აშვები დიდი ზაზავი გადაცემაზე რა ამდენჯერმე ინგლისის ალბათ ფიჭკა მოგვიიდა მაგის აა ეს ის არის რა ქვია საეჭუკაცი ხო საეჭუკაცი ოპა ეხა იგი მე არ გამიძლებ და ჩეკპოინტი ეხა ვიცი მაგრამ როგორი ფერებია ეს ნაზარია მაგრამ მე მაინც ხოთი მოყვა წადი, კაი კაცო, წადი. არ როს, რო თუ გადა, what the fuck? რო? ჩინელი გუარა ხარ. ფოტოშოპი ნელა ზვიადი ორს ხონდა ძალიან ბევრი რეკლამები და მადლობელი არ ამას რეკლამები არ აქვს, მეტყვი ძალიან ტვინის ჭამა იყო ფოტოშოპში. წადი რა. ზო. გასაგებია, ეგრევე დამეტეს და მე მოკვდები ხოდა. აქ მეჩენე მოკვდე, easy level-ზე ვიდრე სადღაცა ჯანდაბაში მოკვდე. ვერ წავიღებ იქით. კაი, როგორ გადმოვიდე ხა? აა, მიხვდი. ო, აგი, ეხა ბევრი. ოუ! ხა იზი, ნახეთ. ხა შეიძლება დაიწევს? გეხვედრა ძინა შუაშენს კოტის გადი დაიქი. არავინ არ ამაწოვა. შენთან მომიწეს ჩემი იჩვი. დებილი ხარ შენ. ისე ვარ ხო ისე. აი, ეს და საინაშოულო ვენ. აი გასაგები რომ ქართული დაბა საათ სადიშოთზე ოპა აჰო აი იმედი ხა ესეთი 100 ცალი არ იქნება და 1-5-10 იქნება თხოვნა რატო ხდება ვინ ვინ თხოვა გადახდიო ზვიადი არ ხარ კიდე დამოუწოდა ეხა ხ თავი ძინა ეხა ძინა სხვა შენს კოტს გადი დაიქი არავინ არ აი ეს გამავალ გამატარე რა და დაანჩენი არ ვიცი ნახოთ აბა რა იქნება დაანჩენი. ეს მინდა რომ გავიარო უბრალოდ. ტრეილერი გონი ნანახი მაქვს. ოპა, ოპა, აი გავიარე, კაი. ნუ მე დაწერე ბრატ კნოპებს, ნუ მაყრევინებ და აქ ნუ მაბაზრებ, ბიჭო, გამოდი, ადინ-ადინზე ვიბაზროთ, ბიჭო, შენი ნომერი დაწერე. ნისია სხვისია, 1-2, 1 კილო 15 ლარი. ანუ 1-2, 1 კილო 15 ლარი, აი ლიმონი 3-1 ლარი. ეს თუ ნახავი ვაშლი 2.5 ლარი. ოო. რატო დაგუნდა იონი? ამ გაჭირებულ ხალხს რო დაეხმაროს. რა პრობლემა? ოპა, ჩეკპოინტი. მოიდა ძმა. ეხა კი მინდა რამე პატრული არ იქნება. ეი, არის. ჩეკპოინტი წავიღეთ. აუ, ეს რა არის? აუ, ეს მართლა რა არის, მართლა. ეს რა არის? შემიცოდეთ რა იყო. აუ. ოპა, გავედი, აი გავედი ხახო. ეგ არის? აუ, აქ ჩეკპოინტი იყო. არა, რა ჩეკპოინტი. გადი, არა, ჩავარდი, მიდი, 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 არა, მიდი, მიდი, არა. ვარა, ცოტა დამაკლდა. მორჩები დღეს ამ ვიდეოს, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ხანია ვთამაშობ და ვეღარ გავდივარ ამ ლეველს. ცოტა ვივარჯიშებ და მე მეორე ეპიზოდსაც გადავიღებ ერთ-ორ დღეში. შევცდები რაც შეიძლება მეტი ესე თქვა ლეველი გავიარო და ეპიზოდები დაგიდო არხზე.
ესე იგი დღესაც ის იყო ძალიან დაუიღალე უკვე აღარ შემიძლია არ ვიცი რა ძალიან ძნელია მაგრამ არა უშვებს რაღაცნაირად ვიჟავთ შევძლებ რაღაცნაირად როგორც პირველი ლეველიდან აქამდე მოვედით ლეველი კი არ ხო პირ დასაწყისთან აქამდე მოვედით ეგრე შეგდოთ და მოვალთ რა და ვიჟავთ რაღაცას კარად იყავით ხა და დაგიმშვიდობთ ასე თქვენ არ დაგაჭირეთ ხა დაალაიქეთ ეს ვიდეო რაც უფრო მეტი ლაიქი იქნება მით უფრო მალე გამოვა შემდეგი ეპიზოდი და მოდი ესე თქვათ რა თუ ავიდეთ ეს ვიდეო ხა 40-50 ლაიქზე ხვალვე დაგიდებთ მეორე ეპიზოდს თუ არა და ერთ-ერთ შეტავდები ეგ არაფერი კარგი ყავით და ნახავთ შემდეგში ძალიან დავიღალე ყოველთვის სულ თავა რა აი კარგად არ თიყოთ მეგობრებო ჩაუ ჩაუ